შინაგან საქმეთა სამინისტროში საკადრო ცვლილებები გრძელდება. დათა, ახალაიასა და შოთა უტიაშვილის შემდეგ თანამდებობას ამირან მესხელი ტოვებს. ვანო, მერაბიშვილის უკვე ყოფილი მოადგილე დასაქმების სამინისტროში მიდის და მინისტრის მოადგილის პოსტს დაიკავებს. სააგენტო პირველი წერს, რომ კულუარული ინფორმაციით ბაჩუ ახალაიას უწყებაში თანამდებობას მერაბიშვილის ვერც ერთი კადრი ვერ შეინარჩუნებს. ჯერ ისევ უცნობია, დატოვებენ თუ არა თანამდებობებს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის შეფი-დევი, ასევე საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელები-გოგა და გიორგი გეგეჭკორი, რომლებიც ვანო მერაბიშვილთან დაახლოებულ პირებად ითვლებიან.